Ուտասիս մերի սոցիալուրի սամսախուրիս դապինանսվիտ պիրուելի նակատի դաբա բակուրյան շիգայմ գզավրա ադգիլովրույու թյութմարդողովիս գադած գոտիլեպիտ սոցիալրով դավուցելի պիրաբիշաս գուդուլիշասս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 ս
უწევენ თანაგზნობას და ასვენებენ. რომელსაც ძალიან დიდი კმაყოფილი ვართ, რომ ჩვენი შვილების მიმართ ესეთ ყურადღებას იჩენ. აკადად წავა ჯგუფები, აქ ისვენებენ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვები, ძირითადად ცერებლარული დამღლით დაავადებულები. საშუალება ეძლევათ მრავალ შვილიან სოციალურად დაუცველ დედებს ისარგებლონ ამ პროგრამით და განსაკუთრებული საჭიროების მქონე სოციალურად დაუცველი ოჯახები.